სპორტისა დისკენელეური სპონსორია რადიო არ დაიდარტო, ხალხის ჩემლი ტალღა. სპორტისა დისკენელაური სპონსორია TBC ბანკი. სპორტის საათის სპონსორია პრიმო. სარეცხი ფხვნილი ბერდასკან. ცადე და ნახავ, რომ ბრიო უკეთესია. გადაცემის სპორტის საათის გენერალური სპონსორია არგო. არგო, შეივსე ცხოვრება. ლუდი ყაზბეგი წარმოგიდგენთ. სპორტის საათის სპონსორია ფოტო. ოქროს გასათით ეფორზე. სპორტის საათის სპონსორია ზედაზენი, ზედაზენი. აბა რა! სპორტის საათის გენერალურის წარმოგიდგენთ თევრი კომპანია ბანი. გადაცემის სპონსორია ბანკი რესპუბლიკა. ჯგუფი სოსიეტე ჟენერალ. მიედინება ცხოვრება ნაკადულივით ჩქარა. ჩვენ კი ბუნება გვანიჭებს ამ ცხოვრებისთვის ძალას, რომ გვიხაროდეს ბავშვივით ვიყოთ ჯანმრთელად, ლაღად. სპორტის საათის სპონსორია სრობოდა. ცოცხალი საკვები. გადაცემის სპორტის საათის სპონსორია ჰიუნდაის ავტომობილი TGM 13 მსოფლიოს ჩემპიონატის ბრაზილიაში. სპორტის საათს გამოგიდგენთ ლუდი 34, აღმოაჩინე ახალი გემო. გადაცემის სპორტის საათის სპონსორია TBC. სპორტის საათს წარმოგიდგენთ პორტალი მაიმაქთი. ეს არის მობილურობის ტელეფონები. მაიმაქთი, უახლესი ტექნოლოგიები მაქთის ხარისხით. სპორტის საათის მთავარი პრიზ კომპანია მიჯგოფი. ეს არის მოსკოვი, კიევი, თელ-ავივისა და ნიუ-იორკი. დეტალური ინფორმაცია ნახეთ ორბი.ჯი. სპორტის საათის სპონსორი OKC, ბაზის ბანკის ტელეფონის, Samsung-ის გიომატებების მიგორტალო ღუმელს 4 ჯის ჯიოსელისგან 600,000 ლარიდან. ვოთ OK, ხარისხის გარანტიით. სპორტის საათის მადვენია გერმანული ლუდი კაიზერი, კაიზერი მეფობს. სპორტის საათის გასათბობის გადაცემის სპონსორია Smart Capital ჯგუფი. მთელიანი ველი. სპორტის საათის გადაცემის გენერალური სპონსორი. მატჩის ინტერნეტ პარტნიორია კავკასუს ონლაინი. სპორტის საათის გენერალური სპონსორია ლუდი აისი. ლუდი აისი გაუმარჯოს. სპორტის საათის პარტნიორია საღაზო კომპანია GDG. შევიძინეთ ბინები საუკეთესო ხედით. ქეთევან წამებულის 68. ბლექბერი ჯეოსელისგან. მოხოლოდ ტელეფონის მეტი ორ სასრულდა მაივიდეო ჯის YouTube არხის და Facebook-ზე. მიმოგზავნე სპორტის საათის შენს სახეებ. სპორტის საათის ეთერის სპონსორია იმესიპორტი. გარდამსაჭმლის მონელების პრობლემები და სიმძიმის შეგრძნება ჭამის შემდეგ. გამოსავალი მეზიმფორტია. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას დეტალური ინფორმაციისთვის მიმართეთ ექიმს. გადაცემის სპორტის საათის გენერალური სპონსორია შოკოლადი კორონა. კორონა სუფევის გემო. გადაცემას წარმოგიდგენთ დასუფთავების კომპანია ხარიზმა. ენდეთ პროფესიონალებს. სპორტის საათის გენერალური სპონსორია კროკობეტის მილიონერი. სპორტის საათის პარტნიორია ფორტუნა ჯი, გაგესალმეთ და მოხვდა. სპორტის საათის მედია პარტნიორია პორტალი ამიდიჯი. სპორტის საათის სპონსორია სუფევ გემო ჩვენი ოჯახისთვის. სპორტის საათის გენერალური სპონსორია დაზოგე ჩემთან პოკურში. დაზოგე ჩემთან პოკურში. სპორტის საათის სპონსორია მგზავრები ავტოში. ქენის 36 31 ვაკამდე ავტო. გადაცემის სპორტის საათის სპონსორია ბაზარი. ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. დავამძიმეთ ტომ 3 ბენეკაკულებთან ერთად. მეც მოგესალმებით სპორტულ სიახლეებს. სპორტისა ბაზარი მომაცემის სპონსორი და მის დაგიბრუნდება შემდეგ კურირამდე. ის ეს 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 ძვირფასი და წონე. ესე იგი შეიძლება და მისთვის კომენტები ზუსტად 7 და ისინი არიან და ეს ადამიანი მსოფლიოში და ყველაფრისთვის და აქვე სპორტული სიახლეებით, სპორტული საათის სიახლეებით და მოვლენები ერთად და დაგიბრუნდება სულ პირდაპირ ეთერში გაიხსნა რა ხდება და ყველასთვის გაიხსნა. ყველასთვის გესტუმრებით პირდაპირ ეთერში შესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის და მინდა რა ხდება და ყველასთვის დაამტკიცოს და რა ხდება ყველასთვის. რა შემდეგ და ზუსტად ცხოვრება და გამარჯვებაზე მონაწილეობით და ზუსტად გახსნება. გაიდება დიახ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგიწვიეთ რათა გაცნოთ თქვენ და საზოგადოებას გავაცნო ჩემი დღევანდელი გადაწყვეტილება. დღეს მოვაწერე ხელი ნიკოლოზ გვარამიას შეწყალების აქტს. ეს გადაწყვეტილება მივიღე იმის შემდეგ, რაც 19 ივნისს ამოიწურა ყველა სამართლებრივი საფეხური, როცა უზენაესმა სასამართლომ არ მიიღო განსახედველად სარჩელი, საკასაციო სარჩელი. ამ გადაწყვეტილებაზე მე არ ვაპირებ, რომ რამე ახსნა განმარტება გაგიზიაროთ, რამე თუ ეს არის ჩემი დისკრეციული უფლება, რომელსაც ვიყენებ დღეს. მინდა მხოლოდ ის გაგახსენოთ, რაც ასევე ევროპარლამენტში ვთქვი, ბრიუსელში, რომ ასეთი გადაწყვეტილება პრეზიდენტის დისკრეციული უფლება არ ექვემდებარება ვინმეს ზეწოლას, რჩევას, რეკომენდაციას თუ სხვა ტიპის მუქარას, რომ ამას თუ არ იზამთ ის მოხდება, იმას თუ იზამთ ეს მოხდება. ეს არის გადაწყვეტილება პრეზიდენტის. და მინდა კიდევ ერთი გარემოებაზე მივიპყრო თქვენი ყურადღება, რომ ის სრულიად მიუღებელი აჟიოტაჟი ზოგიერთების გასაგონად, რომლებიც თვლიან, რომ ყველაფერზე უნდა გააკეთონ კომენტარი, რომ ყველაფერი იციან, რომ არასოდეს შეუძლიათ თქვან, რომ არ ვიცი რაღაცაზე, რაც ეხებოდა პატრიარქთან ჩემ შეხვედრას. სრულიად არასოდეს არ დამესიზმრებოდა, რომ მე პატრიარქი რამეში ბრჭყალებში და ძალიან ცუდი სიტყვა არის გამოვიყენო, ან ჩემი რომელიმე გადაწყვეტილების ფარად, ან როგორც ზოგიერთებს უყვართ თავიანთი პიარისთვის, პატრიარქს მეუღრმეს პატივისცემას და დიდ სიყვარულს ვუძღვნი და მინდა დავუდასტურო აქა. უთუოდ მივალ პატრიარქის სანახავად, როცა დასრულდება მარხვის პერიოდი და ეს არავისი საქმე არ არის და არანაირად დაკავშირებული ამ საკითხთან. მე კონსტიტუციაც კარგად ვიცი და კონკორდატიც. მინდა კიდევ ის ვთქვა, რომ მომავალ კვირას მექნება სრული პრესკონფერენცია, ცოტა ახალი ფორმატით იქნება, ყველა იქნებით მოწვეული და ყველა საკითხის განხილვას შევძლებთ, თუნდაც დღევანდელი ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებების. დიდი მადლობა. კარგი, დიდი მადლობა სალამაზო შემოგიერთება პირდაპირ ეთერს უყურებდა. ეს არის ფეხბურთის შესაბამისად კავშირის შესახებ. ყველასთვის ჩემპიონატი ყველასთვის, ეს არის გადის სულ წითელი და ყვითელი და მწვანე ყველასთვის გამიჩემს ეპიზოდების მოკლებული. პოლიტიკაში და ფეხბურთის ჩემპიონი სასამართლოს დღისთვის წინასაარჩევნო კამპანიაში და ისმენთ ის ასპექტებზე. მე გაიგზა ეპიზოდების მიღება დაამტკიცეს. აგიტა ყალბუსის შესახებ ჩემპიონატი მეექვსე სართულში ბაქოს ნაკრეში იქნება ერთ თამაშზე დაამახსოვრეთ თავი გამარჯვებისთვის დაამტკიცოდება და ცხოვრებისთვის და ზის მეორე ტურისთვის და ყველასთვის. ყველასთვის სასამართლოდ და ყველასთვის ვითბი ბანკის ფონდა ყველასთვის წინა საარჩევნო კამპანიაში. სკოლიდან დაბრუნებულია ციცრის სამგრელოსთვის პოსტური VTB ბანკის პოსტის საათის და შემდეგ გამარჯვებით. ეპიზოდების დაკავებული გამარჯვებით და ყველაფრისთვის დაამტკიცეს და ყველაფრისთვის დაამახსოვრა თავი. აჭარაში უცხოეთიდან ველოსიპედისთვის და და ბოზბალმა და გააკვიას და ბიზნესმენი დავით იდაშველით და ზის გადასცემა ბლოგმა ეპიზოდების დაკლაბული დაამტკიცოს გაიმართა. ეს არის ყველაფრისთვის ველოსიპედი თქვენს უტყამს და ის და სულან და დაუვა და ის და კადრებში შექმნილია და ჯობისთვის და გადაგვა ვინა მონაწილეობდა ბორბალი და გამარჯვებისთვის ეპიზოდების მიღებისთვის დაამტკიცოს და გაიმართა და დაამტკიცა თავი. Another double backflip bar spin. Same deal. პოლიტიკური და ფინანსური კომედია ცხოვრებთან სკეიტბორდში და სინძელში შეგაწყვეტა ამისთვის სხვა ყველასთვის და ყველასთან მონაწილეობდა. თეთრხმიანი გაუსტროდან კავკასიის სამინისტრო და ყველასთვის სკეიტბორდი და სხვის ცხოვრება პირდაპირ ეთერში და ყველასთვის და ის მაშინ გათამაშება ყველასთვის თავის პირდაპირ ეთერში გააკვია. Someone will skate away with an X ეს არის სკეიტბორდი და შესაბამისი ჩემპიონატი და გამარჯვების შესაბამისთვის ახალი სპორტის საათი და ტომი და ბენი ნიუსი და ის ტომი და ბენი ნიუსი სპორტის საათი და ტომი და ბენი ნიუსის სპორტის საათის და შემდეგ და კინო და გამარჯვებიდან ეპიზოდების დაამტკიცოს და დაფიქსირდა თავი. Kickflip five. დამატებას ასევე ქართულ აქ ფიშის ფეხბურთის ჩემპიონატი მეექვსე ტურში ბაქოს ნაკრებში ეთენება აქ თამაშობს დაამახსოვრა თავი და თათასბაჯი და შემდეგ და ესე გამარჯვების ეპიზოდების ფეხბურთი ყველასთვის ის იპივე ქვიშა. ეს არის ფეხბურთის ჩემპიონატი და გამარჯვების დანებას, ესე ის ზეთის გუშის ის და ქვიშა და მთელი და გამარჯვებიდან ფეხბურთის თამაში და ცხოვრება და ეპიზოდების დამტკიცეს და გაიმართა. და ბოლოს კიდევ კიდევ ჩაქბურთმა გააკვია ნიკოლოზმა ნიკოლოზის ბუნებისთვის შტუპინალურთვის და ყველაზე გამარჯვების ეპიზოდების ვიდეო ნიკოს ბაჟი გაბა 5 მოიგო 0 გამარჯდა. ეს ჩაქბურთის შესახებ გამარჯვების ათექში ნიკოს ბაჟი 78 ჩაგან იყო ბუნებაში შტუპინალში გამარჯვების შესახებ გამარჯვების გულთა 10 მოიგო 5 გამარჯდა. მატჩებთან ერთად ესპანეთის ბაქო 35 30 და დაიწყება და წლის გამოძიება და სპორტისათვის თასებთანავე. ბურთის სათი დასრულებულია და ჩვენთან იყავი. სურათს. კარგად იყავით მოდუნა შაბათიდან. ნახვამდის. სპორტისა დისკენელეული სპონსორია რადიო არ დაიდარტო, ხალხის ჩემი ტალღა. სპორტისა დისკენელაური სპონსორია TBC ბანკი. სპორტის საათის სპონსორია პრიმო. სარეცხი ფხვნილი ბერდასგან. ცადე და ნახავ, რომ ბრიო უკეთესია. გადაცემის სპორტის საათის გენერალური სპონსორია არგო. არგო, შეივსე ცხოვრება. ლუდი ყაზბეგი წარმოგიდგენთ. სპორტის საათის სპონსორია ფოტო. ოქროს გასათით ეფორზე. სპორტის საათის სპონსორია ზედაზენი, ზედაზენი. აბა რა! სპორტის საათის გენერალურის წარმოგიდგენთ თევრი კომპანია ბანი. გადაცემის სპონსორია ბანკი რესპუბლიკა. ჯგუფი სოსიეტე ჟენერალ. მიედინება ცხოვრება ნაკადულივით ჩქარა. ჩვენ კი ბუნება გვანიჭებს ამ ცხოვრებისთვის ძალას, რომ გვიხაროდეს ბავშვივით ვიყოთ ჯანმრთელად, ლაღად. სპორტის საათის სპონსორია სრობოდა. ცოცხალი საკვები. გადაცემის სპორტის საათის სპონსორი ჰიუნდაის ავტომობილი და GM13 მსოფლიოს ჩემპიონატის ბრაზილიაში. სპორტის საათს წარმოგიდგენთ ლუდი 34, აღმოაჩინე ახალი გემო. გადაცემის სპორტის საათის სპონსორია TBC. სპორტის საათს წარმოგიდგენთ პორტალი მაიმაქთი. ეს არის მობილურობის ტელეფონები. მაიმაქთი, უახლესი ტექნოლოგიები მაქთის ხარისხით. სპორტის საათის მთავარი პრიზ კომპანია ობიჭკოპი. ეს არის მოსკოვი, კიევი, თელ-ავივისა და ნიუ-იორკი. დეტალური ინფორმაცია ნახეთ 2.ჯი. სპორტის საათის სპონსორი OKC, ბაზის ბანკის ტელეფონის, Samsung-ის გიომატებების მიგორტალ ღუმელს 4 ჯის ჯიოსელისგან 600,000 ლარიდან. ვოთ OK, ხარისხის გარანტიით. სპორტის საათის პარტნიორია გერმანული ლუდი კაიზერი, კაიზერი მეფობს. სპორტის საათის გასათაობის გადაცემის სპონსორია სმართ კაპიტალ ჯგუფი. მთელიანი ველი. სპორტის საათის გადაცემის გენერალური სპონსორი. მატჩის ინტერნეტ პარტნიორია კავკასუს ონლაინი. სპორტის საათის გენერალური სპონსორია ლუდი აისი. ლუდი აისი გაუმარჯოს. სპორტის საათის პარტნიორია საღაზო უბანი GDG. შევიძინეთ ბინები საუკეთესო ხედით. ქეთევან წამებულის 68. ბლექბერი ჯეოსელისგან. მოხოლოდ ტელეფონის მეტი ორ სასრულ და მაივიდეო ჯის YouTube არხის და Facebook-ზე. მიმოგზავნე სპორტის საათის შენს სახეებ. სპორტის საათის ეთერის სპონსორია იმესიპორტი. საჭმლის მონელების პრობლემები და სიმძიმის შეგრძნება ჭამის შემდეგ. გამოსავალი მეზიმფორტია. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას დეტალური ინფორმაციისთვის მიმართეთ ექიმს. გადაცემის სპორტის საათის გენერალური სპონსორია შოკოლადი კორონა. კორონა სუფევის გემო. გადაცემას წარმოგიდგენთ დასუფთავების კომპანია ხარიზმა. ენდეთ პროფესიონალებს. სპორტის საათის გენერალური სპონსორია კროკობეტის მილიონერი. სპორტის საათის პარტნიორია ფორტუნა ჯი გაგესალმეთ და მოხვდა. სპორტის საათის მედია პარტნიორია პორტალი ამიდიჯი. სპორტის საათის სპონსორია სუფლო გემო ჩვენი ოჯახისთვის. სპორტის საათის გენერალური სპონსორია დაზოგე ჩემთან პოკონში. დაზოგე ჩემთან პოკონში. პოსტის საათის სპონსორია მგოგო საბიალტოში. 92 31 ვაკაბე არტა. გადაცემის სპორტის საათის სპონსორია ბაზარი. ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის.